ხალხო მოგესალმებით. სანამ ხარ სანამ გადავიდოდეთ ამ კვლევის შედეგების განხილვაზე და როგორც ვიცი თქვენ გაქვთ უკვე შემუშავებული გზები ამ პრობლემის მოგვარების, მანამდე უნდა გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს კვლევა, რომელიც თქვენ მოგვაწოდეთ, ჩვენ ვეცადეთ რომ გადაგვეტანა უკვე სატელევიზიო ეთერის ფორმატში, შემოგთავაზებთ სლაიდებს და განვიხილოთ ერთად რას გულისხმობს თითოეული მათგანი. პირველი რიგში გითხარით, ანუ რა კვლევა ჩაატარეთ, აი პირველ ზოგადად მიმოხილვა რომ გავაკეთე და შემდეგ კონკრეტულად დეტალურად განვიხილოთ კვლევის შედეგები. მოგესალმებით, მაგდა და გიგა, მივესალმებით თქვენს ერთგულ მაყურებელს. რაც შეეხება კვლევას, ხშირად აღნიშნავთ ხოლმე ბათუმის ისტორიას, ეს არის ასე ვთქვათ პირველად მოხდა მსგავსი კვლევა. კვლევის მთავარი ამოცანა იყო ჩვენ შეგვისწავლო როგორ გადაადგილება გადაადგილდებიან ბათუმის მოქალაქეები, ასე ვთქვათ, ქალაქში ერთ ჩვეულებრივ დღეს, რათა სწორედ ამ სპეციფიკის გათვალისწინებით, ასე ვთქვათ, შემდეგ მაგდა ახსენეთ ქსები, ანუ ეს ქსები დაგვესახა, რომ მორგებული ყოფილიყო ბათუმზე. ამისათვის ჩვენ დაახლოებით 2 თვის მანძილზე 1550 ოჯახი გამოვიკითხეთ ქალაქის მასშტაბით, რათა ის დაგვიჭირა მთავარი ასე ვთქვათ პარამეტრები გადაადგილების. საკუთ საინტერესო მაჩვენებლები მივიღებთ, რომელსაც განვიხილავთ, დაახლოებით 20-მდე პარამეტრი, რომელიც ჩვენ უკვე ტრანსპორტის მოდელში ასე ვთქვათ გამოიყენეთ და მოახდინეთ აი ამ რეკომენდაციების ასე ვთქვათ ტესტირება. იქ პირველი არის ყველაზე ესეთი ზოგადი თემა, ალბათ გადაადგილების საშუალო მაჩვენებელი ბათუმში, აქ არის მოცემული სხვა ევროპული ქალაქების მაგალითები. რას ნიშნავს ლაშა აი ეს მაჩვენებელი 1.24 დავალი მაჩვენებელი გვაქვს. ხო, ეს არის ერთი პირველი ასე ვთქვათ მაჩვენებელი, როდესაც გავს კვლევების დროს ასე ვთქვათ იკვლევენ. ეს რეალურად აღნიშნავს ერთი ასე ვთქვათ ბათუმის მოქალაქე ყოველდღიურად თუ რამდენ გადაადგილებას ახორციელებს ბათუმის შემთხვევაში, ეს როგორც ხედავთ 1.24, რაც ევროპულ და განსაკუთრებით დასავლურ ევროპულ ქალაქებთან შედარებით ძალიან დაბალი არის, აი პარიზის მაგალითად. ეს ნიშნავს იმას, რომ ბათუმის მაცხოვრებლები ცოტა ნაკლებად გადაადგილდებიან. ხამის მაჩვენებელი. შემდეგი რა უნდა იყოს პროცენტული მაჩვენებელი ბათუმში გადაადგილები, საინტერესო ალბათ რა როგორი პროცენტული მაჩვენებელი. აი ესეც რო განვიხილოთ, გადაადგილების პროცენტული მაჩვენებელი. აქ არის მამაკაცები 40%-ამდე, აქ ალბატონები 45%. აი ესეც რო განვიხილოთ. ეს რატომ დაყოფა, რატომ გაჩნდა საჭიროება დაყოფის? ხო, აი ჩვენ გვაინტერესებს ზოგადად ასე ვთქვათ გენდერულ ჭრილშიც როგორ არის გადაადგილება. აი თუ დააკვირდეთ სულ პირველს, რომელსაც ქვით ნული უწერი, ეს არის ადამიანები, რომელთაც საერთოდ გადაადგილება წინადღით არ შეუსრულებიათ. ანუ ძალიან მაღალია ქალბატონების შემთხვევაში ასეთი ადამიანების რიცხვი. ყველაზე მეტი ეს არის ორი გადაადგილება, რაც ნუ სამსახურში მისვლა სავარაუდოდ სამსახურიდან დაბრუნება და როგორც ხედავთ მამაკაცები უფრო ჭარბობენ ასე ვთქვათ გადაადგილების შემთხვევაში. ნუ ეს გასაგებიც არის დასაქმების ასე ვთქვათ სტრუქტურიდან გამომდინარე გათვალისწინებით. კი, ახლა მოდის ყველაზე მთავარი ჩემთვის ყველაზე გასაკვირი, იმიტომ რომ ერთად ისეთ ქალაქს გაუსწარით ანუ ავტომობილებით გადაადგილების თვას არის, ის არის ჰონგ-კონგი. ეს ავტომობილების ფლობის მაჩვენებელი ბათუმში. და 116 ან მაჩვენებელი 116, ანუ ჰონგ-კონგს გადავასწარით, ეს ჩემთვის ძალიან ასეთი იყო რაღაცა პირველად ის მომხდა თვალში, რომ მოულოდნელი ანუ ესეთ განვითარებულ კუთხეს მსოფლიოში, აი შეგვიძლია რომ გავუმატოთ ეს რას ნიშნავს. კი, როგორია, პირველში ანუ ეს ნიშნავს 1000 ადამიანზე ასე ვთქვათ ავტომობილის ფლობის მაჩვენებელს, ანუ ბათუმის შემთხვევაში ეს არის 1000 ადამიანზე 116 ავტომობილი მოდის საშუალოდ. რაც შეეხება ჰონგ-კონგს, სწორად აღნიშნეთ, ჰონგ-კონგი განვითარებული არის და იქ ავტომობილის ფლობის მაჩვენებელი დაბალია სწორედ იმიტომ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ასე ვთქვათ არის ძალიან განვითარებული და ადამიანების უმრავლესობა საზოგადოებრივი ტრანსპორტს ანიჭებს უპირატესობას. მაგრამ როგორც ვიცი, აი ბერლინშიც საკმაოდ განვითარებულია საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მაგრამ მაჩვენებელი როგორც აღმოჩნდა 1000 სახლეზე 317 ავტომობილი მოდის, ნუ ანუ ესეც არ არის, ნუ ამასაც არ აქვს მნიშვნელობა, ანუ განვითარებული ორაზროვანი, ანუ დასავლურ ევროპულ ქალაქებში ბერლინზე უფრო მაღალი მაჩვენებელიც არის, მაგრამ აქ ერთ მთავარი ელემენტი არის არსებობს ესეთი მაჩვენებელი კიდევ ავტომობილის გამოყენების კოეფიციენტი. რაც ნიშნავს იმას, შეიძლება ადამიანებს ყავდეთ ავტომობილი, თუმცა ყოველდღიურ რეჟიმში თქვა სამსახურში წასასვლელად ან რაღაც კულტურულ სოციალურ ასე თქვა მიმართულებით არ იყენებს ამ და ბათუმში ძალიან მარტივია რომ არ გამოიყენა მანქანა, ძალიან მარტივია. მე მაინტერესებს ამდან მაღალია ეს მაჩვენებელი ჩვენი ქალაქის მასშტაბების გათვალისწინებით. ანუ 1000 ადამიანზე 116 ავტომობილი. ამაზე მშელობა ჩვენ პრინციპში შეგვიძლია აი რაც ხდება ასე ვთქვათ გარეთ, იქიდან გამომდინარე რომ ერთი შეხედვით მაჩვენებელი თუ სხვა ქალაქებში შევადაროთ საკმაოდ დაბალი არის. თუმცა აი ამ დაბალი მაჩვენებლის პირობებშიც ქალაქის ასე ვთქვათ საგზაო ინფრასტრუქტურა და ქალაქის ურბანული განვითარების სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ ბათუმი ვიწრო ქუჩების და ფეხით სიარულისათვის მორგებული ქალაქია,
მაინც ბევრი არის. ყოველდღიურ რეჟიმში ამდენი ავტომობილი ბევრი არის. კი, ჩვენ შეგვიძლია გადაადგილების ზოგადი მაჩვენებელი. კი, ბატონო. აი ეს ჩვენ გადაცემის დაწყებამდე ვისაუბრეთ და ძალიან საინტერესო რაღაცები გითხარი და ალბათ მაყურებელსაც ძალიან აინტერესებს მაჩვენებელთან მიმართებაში. ეს არის გადაადგილების გადაადგილების მაჩვენებელი ზოგადად ბათუმში. ეხლა მე ძალიან მომწონს ის ფაქტი, რომ ფეხით სიარული საკმაოდ მაღალი პროცენტით არის წარმოდგენილი, 32% მოსახლეობის არის ფეხით მოსიარული. მაგრამ სამწუხაროდ ველო როგორც ტრანსპორტი, ველოსიპედი გამოყენებულია მხოლოდ 0.3%-ის საშუალო. რეალურად მოძრაობს 1.3, კერძო ტრანსპორტით 30% და საზოგადოებრივ ტრანსპორტით მოძრაობს 26%. А реально та ის განაწილება ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტის ფეხით სიარულის და კერძო ტრანსპორტის ასე ну უხეშად რო თქვა ასე ვთქვათ მესამედებზე არის განაწილებული საკმაოდ კარგი მაჩვენებელია და თითქმის სტრაფია ხოლმე საერთოდ 10 გრადი урბანული ტრანსპორტის შემთხვევაში ქალაქები ა ბათუმს ეს მაჩვენებელი აქვს ამის შენარჩუნება ძალიან კარგია და შემდგომი განვითარება თუმცა როგორც აღნიშნეთ საუბრის დროს როდესაც ასეთი კარგი მაჩვენებლების შემთხვევაშიც ქალაქში თქვათ ქაოსია, რეალურად ქაოსია. სხვა პერიოდში. აი საინტერესოა, ტაქსის ესეთი დაბალი მაჩვენებელი 1.3, ეს კარგად უნდა ჩავთვალოთ თუ ცუდი მაჩვენებელია? ძა, უფრო სასურველი იქნება, თუ კი მოიხსნება კერძო ავტომობილის გამოყენება და გაიზრდება ტაქსის გამოყენება, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, სატრანსპორტო სფეროში ტაქსიც საზოგადოებრივი ტრანსპორტის ნაირსახეობად. ماشي, შენ ახსენე, რომ ანუ ეს არის ძალიან კარგი, ბევრი ევროპული ქვეყანა მისწრაფის ქალაქები, მისწრაფის ესეთი შედეგი დასადებად, მაგრამ რეალურად როგორც ხედავთ, კარგი შედეგია ფურცელზე და სტატისტიკურად, მაგრამ ქალაქში არის საშინელი ქაოსი, გაუთავებელი საცობები. და მოკლედ ეს რა ვთქვა, ანუ ტრანსპორტო ქაოსია. აი რატომ გვაქვს ესეთი ცუდი სიტუაცია, როდესაც ფურცელზე ესეთი კარგი მაჩვენებელი გვაქვს? ანუ არის ამის მიზეზი. ვიცი რამოდენიმე ფაქტორი ყაი, რომელიც ჩვენ კონსულტანტებს დაფიქრენ ასე ვთქვათ, როდესაც ნახეს, რომ კარგი შედეგი არის, მაგრამ რაღაც პრობლემები მაინც გვაქვს. ერთი ეს არის ალბათ პირველ რიგში კულტურა, ქცევის, განსაკუთრებით მართვის დროს, ავტომობილის მართვის დროს. რომელიც განსაკუთრებით ასე ვთქვათ ქართულ ქალაქებში შეინიშნება და რომელიც ასე ვთქვათ გამოსწორებაც უნდა მოხდეს. მეორე პრობლემა, რომელიც ამასთანაც არის დაკავშირებული, შეიძლება იყოს და არის კიდევაც პარკირების სივრცეები. იმიტომ რომ პარკირების ადგილები ჩვენ ასე ვთქვათ სატრანსპორტო სისტემაში, როდესაც პარკირების ადგილები ბევრია, ის ავტომატურად იწვევს სატრანსპორტო ნაკადების ასე ვთქვათ დაწოლას ქალაქის იმ ნაწილში, სადაც ეს პარკირების ადგილები არის. ამიტომ რაც უნდა გასაკვირად შეერდეს ახანდახა პარკირების პრობლემის გამოსწორებს ერთ-ერთი ასე ვთქვათ გზა არის პირიქით პარკირების ადგილების შეცირება ვთქვათ ქალაქის ცენტრში. და როდესაც ადამიანები იციან რომ ქალაქის ცენტრში მათ გაუჭირდებათ თავისუფალი პარკირების ადგილის პოვნა, ძვირი არის. ისინი აღარ ირჩევენ უკვე კერძო ავტომობილით გადაადგილებას და გადაადგილდებიან გადაადგილების სხვა საშუალებებით. ეს გადავიდეთ შემდეგ მაჩვენებელზე, საზოგადოებრივი ტრანსპორტის გამოყენების მაჩვენებელი. ანუ ავტობუსით გადაადგილდება 37% და მიკროავტობუსით 62% და სხვა ტრანსპორტით 1%. ეს საინტერესოა, ეს მაჩვენებელი ანუ როგორია? მიკროავტობუსების გადაჭარბებული რაოდენობა, როგორც ხედავთ, ანუ ყველა ტრანსპორტზე მეტი არის 62%. ეს ქალაქისთვის კარგია თუ ცუდია? ესეც ალბათ საინტერესო იქნება, როდესაც ესეთი მაჩვენებელი. ჩვენი აზრით ეს არის ცუდი მაჩვენებელი, იმიტომ რომ а ჩვენ იმედგვეთ მიკროავტობუსები ერთნიშნულად ცუდი არის ქალაქისათვის და აუცილებლად მათი დაავადება რატომ არის ცუდი და რატომ ძალიან ბევრი ფაქტორია დავიცოთ ერთი იქნება რომ მიკროავტობუსი ასე ვთქვათ როგორც საზოგადოებრივი ტრანსპორტი თავისი მოცულობით არ არის ეფექტური აი ძალიან მარტო ხის განმავლობაში დაახლოებით 400-450 მიკროავტობუსი ემსახურება ქალაქის მოსახლეობას და ეს დამატებითი ცნახი არის ქალაქის ასე ვთქვათ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაზე, იმიტომ რომ გადატვირთული არის და საცობების წარმოშობას უწყობს ხელს. მაშინ როდესაც 10-12-იან საქალაქო ავტობუს შეუძლია 60-70 ადამიანს გადაყვანას, უფრო ბევრად უფრო ეფექტური ასე ვთქვათ სივრცის გამოყენების თვალსაზრისით. რეალურად ეს ავტობუსები იგეგმება მიკროავტობუსების რაოდენობის შემცირება. ჩვენს გეგმაში ვისაუბრეთ. ჩვენ სტრატეგიაში ერთნიშნულად უნდა არის ხაზგასმული, რომ მიკროავტობუსი გრძელვადია პერსპექტივაში, ნელ-ნელა უნდა დაიწყოს მათი რაოდენობის შემცირება და ასე ვთქვათ ამ მუნიციპალური ავტობუსებით ჩანაცვლება. თუმცა ევროპაში და ლათინურ ამერიკულ ქვეყნებში მათაც ჰქონდათ მიკროავტობუსების პრობლემა. არსებობს მიდგომა, როდესაც იმ მარშრუტებზე ქალაქის იმ რაიონებში, სადაც აი ესეთი დიდი გაბარიტების ავტობუსების დანიშნვა არ არის გამართლებული ცირე მგზავრთნაკადების გამო, შესაძლებელია მოქმედებდეს ძალიან მაღალი დონის, ასე ვთქვათ,
მცირე ზომის ავტობუსები, რომლებიც რეალურად მათ აქვთ ესეთ შემოსებელ ფუნქციას უწოდებენ, ისინი ამარაგებენ ქალაქის ცენტრალურ, ასე ვთქვათ, მაგისტრალებს და სამარშრუტო ხაზებს, აი მგზავრებს ამ ნაკლებად დატაშული რაიონებში. ეს ცენტრალურ იქნება თუ არა, ვთქვათ, ოპტიმალური ვარიანტი და ოპტიმალური სატრანსპორტო საშუალება ამ შემთხვევაში. ეს ყველაფერი ჩვენი ქალაქის მასშტაბებით გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ საკმაოდ ვიწრო ქუჩებში გვიწევს გადაადგილება. კიდევ ბერჯოს მენია მსგავსი გამონათქვევები ამაგ და ალბათ შენს მონგისმენია, როდესაც ამბობენ, რომ ესეთი დიდი ავტობუსები ჩვენი ქალაქის როდესაც არის ესეთი და პატარა ქუჩები საკმაოდ დიდია და ან გადაადგილების უფრო სხვა მანქანებს უშლის ხელს ან გადაადგილებაში. ხო, თუმცა პირიქით უნდა, ანუ თავი არის სხვა მანქანები არ უშლიდა საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილებას, ხოლო შემდგომ თავი პრიორიტეტი ქალაქისათვის უნდა იყოს საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ხო, აქ შეიძლება ვახსენდება ხოლმე ბოგოტას მერის, ასე ვთქვათ, ენრიკე პენელოს, რომელიც ძალიან ცნობილია მდგრადი ტრანსპორტის განვითარების, ვთქვათ, ერთ-ერთი პიონერი იყო, რომელიც აღნიშნავს, რომ ავტობუსები ეს არის დემოკრატია მოძრაობაში, იმიტომ რომ ეს ყველაზე კარგად ასახავს, ასე ვთქვათ, ქალაქის ცხოვრების რიტმს და სამართლიანობის პრინციპს, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ჩვენი სტრატეგიის მთავარი მიზანი არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი გახდეს პრიორიტეტული. პირველ რიგში ასე ვთქვათ, მას მოერგოს ინფრასტრუქტურა და შემდეგ უკვე ყველა დანარჩენ, ასე ვთქვათ. ბაში, სანამ გავაგრძელებ თემაზე საუბარს, ნახოთ, გამოკითხვა ჩვენი, ჩვენ ვკითხე ჩვენს მოსახლეობას, მათი აზრით რა იქნება ოპტიმალური გადაადგილების საშუალება ქალაქის მასშტაბით, ნახოთ, გამოკითხვა და შემდეგ გავაგრძელებ საზრიამ საკითხთან დაკავშირებით. ნახოთ, გამოკითხვა. ხალხმრავლობა ყველაფერი აქ არის, ახლა ბაგრატიონზე მე სოფლიდან ჩამოვალ საცავი. მე თანხმობ. რატომ? გზავრი უმეტესი ჯავჯავაძეზე დადეს. ამიტომ. ბაგრატიონზე გადატანას ემხრობით თუ არა? ადა. ბადეგამ დატომოს სოფლებში და მაგიტო. შორი არის თქვენთვის? კი, რა თქმა უნდა. ბაგრატიონზე შეიძლება უკეთესი იყოს. იმიტომ რომ ძალიან გადატვირთულია მოძრაობა, ალბათ უკეთესი იქნება. ამის წინ საათნახევარი დაგვიანა რომ ქედაში ამოწიყო ტრანსპორტი. საფუნისთვის ალბათ უკეთესი იქნება. კაია, კაი, კარგი იქნება, კარგი იქნება. ხელი არ შეგეშლებათ? არა. მე მგონი ეს უკეთესი უნდა იყოს. ანუ აქ უფრო უკეთესია. რა თქმა უნდა, ხალხი შეჩვეულია და ბაზარიც ახლოსაა და წასვლაც და მოსვლაც. ცუდია იმისათვის, რომ ხალხი უკვე დიდი ხნით მიჩვეულია სოფლის ხალხი ჩამოდის, უკვე იციან. ძალიან გაუძნელდება სოფლის ხალხს. ბაგრატიონი აქედან კიდე შორს არის. რა აზრის ხართ ბათუმის ძველ უბნებში, აი ძველ ბათუმში პარკირების, მანქანების პარკირების აკრძალვასთან დაკავშირებით ან მანქანით შემოსვლასთან დაკავშირებით? მე ახლო მან აღდათაბა რა მანეთან ახლო და მე ყოველთვის ვიარო ავტობუსით მოგად. და მაყოფილი ვარ ხალხ. სამარშუტო ტაქსების შემცირებასთან დაკავშირებით რა აზრის ხართ? კარგია თუ ცუდი? განტივრთავს ქალაქს? ცუდი რატოა, გასულ კარგია. კარგია. ე, მოძრობა ფედერალია, მაგრამ აი ხან პრობლემია და აი ეს. თანხმებით თუ არა სამარშუტო ტაქსების შემცირებას ქალაქში? საჭიროა. ბათუმისათვის ეს პატარა ქალაქია და შეიძლება კიდეც მოსახერხებელი იყოს. რომელი არის თქვენი აზრით ყველაზე ოპტიმალური ტრანსპორტი ბათუმისთვის? ნუ დიდი ავტობუსები. ავტობუსები? ე. არა, სამარშრუტო ტაქსები რო შევამციროთ, ჩათვალე ტრანსპორტი ვეღარი არსებებს მე. დიდი ტრანსპორტი ვერ მოერევა, იმიტომ ქალაქი დიდია უკვე და ისე რომ ხეთ სიარული ყველაზე უფრო მოსახერხებელია ბათუმში, სადაც არ უნდა იყო. დროს თუ კარგად გათვლი, ნუ 20 წუთში ნახევარსაათში ყველგან მიხვალ, ასე რომ მანქანები მე მგონი ძალიან ბევრია. თქვენი აზრით, ძველი ბათუმის ტერიტორიაზე უნდა იკრძალებოდეს თუ არა პარკირება ავტომობილის და გადაადგილება? აუცილებლად არ უნდა იყოს ძველი ბათუმის ტერიტორიაზე, თელს განვითარებულ ქვეყნებში ყველგან ასეა. ტურისტული ზონა სადაც არის, არსად მანქანის მოძრაობა არ არის და არის საფეხმავლო სიტუაცია და ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ძველ ბათუმში, თუმცა იქ მაცხოვრებლებისთვის როგორი იქნება, არ ვიცი, ახლა მას რაღაც მოფიქრება შეიძლება ალბათ. ძველი ბათუმის ტერიტორიაზე ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვის უნდა შეიძლებოდეს შესვლა და საქალაქო ტრანსპორტი. ასევე საუბარია ავტობუსისათვის სპეციალური ზოლის გამოყოფაზე. სადაც მხოლოდ ავტობუსი ივლის. კარგია თუ ცუდი? ძალიან აუცილებელია, დიახ. ალბათ კი, მარტო მაცხოვრებლებისთვის უნდა იყოს დატოვებული, ბარათების თუ როგორც იქნება. და წესით უნდა იყოს, აი ზონირება უნდა ხდებოდეს. სამარშრუტო ტაქსების შემცირება განტვირთოს იმ შემთხვევაში, თუ სხვა საზოგადოებრივი ტრანსპორტი იქნება მოწესრიგებული. ჩვენთან ბათუმში სამწუხაროდ აი გზა ვიწრო არის.
მე მგონი ეგ უფრო უპრიანია გაკეთდეს დიდ ქალაქებში, სადაც გზა უფრო ფართეა და აძლევს ამის საშუალებას. ბათუმში მე მგონი ცოტა მოძრაობის მხრივ შექმნის პრობლემას. სხვადასხვა გზებზე უნდა იყოს მოძრაობა. ავტობუსის ზოლის არსებობასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? სადაც მხოლოდ ავტობუსი ივლის, კარგია თუ ცუდი? დიახ, ახლა ალბათ უნდა არსებობდეს ავტობუსის ზოლი სპეციალური. შვენიერ მე მინახავს ესეთი რამეები და წინვალე. ხალხი ცოდვა იქნება, მე ალბათ გადაადგილება გაუჭირდებათ. უნდა იგრძალებოდეს თუ არა თქვენი აზრით ძველ ბათუმში მანქანის გაჩერება და შესვლა მანქანით? ეხლა სიმართლე გითხრას, უფეხით დავდივარ და რაღაც უფრო რაც აკლები მანქანა იქნება, არ იქნება ცუდი რა. ლაშა, პირველი კითხვა, რომელიც გაჟღერდა და რომელიც ჩვენმა ჟურნალისტმა დაუსვა მოსახლეობას, ეს ეხება ახალ ინიციატივას, რომლის მიხედვითაც სოფლის მიკროავტობუსები აღარ უნდა გადაადგილდებოდნენ ჭავჭავაძის ქუჩით და მათი გადასვლა უნდა მოხდეს უკვე ბაგრატიონის ქუჩაზე. აი ეს ინიციატივაც რომ აუხსნა ჩვენს მაყურებელს, როდის ამოქმედდება და რამდენად მორგებულია ჩვენი ქალაქის გზებზე. პრინციპში ეს ინიციატივა გადამისამართება ბაგრატიონის საკრებულოს ჰქონდა ჯერ კიდევ 2013 წელს მიღებული და ადგენილება, თუმცა არ ამოქმედა გარკვეული მიზეზების გამო. მართალია, გითხრათ, ჩვენ სტრატეგიაში უფრო შორსაც წავედით, საერთოდ სოფლის მასშტაბები ქალაქის ტერიტორიაზე არ უნდა შემოდიოდნენ. ამისათვის, ასე ვთქვათ, გზავთა გადასასვლელი ტერმინალების, მოდით ეს უხეშად ვთქვათ, ცირი ავტოსადგურების მშენებლობა არის გათვალისწინებული რამოდენიმე ადგილას, სადაც აი ეს მუნიციპალიტეტები და შემოსული მასშტაბები გაჩერდებიან და შემდეგ ეს ადამიანები ჩვენი ქალაქის სტუმრები ქალაქის ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლებენ. თუმცა პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს ბაგრატიონზე გადამისამართებაც ასე ვთქვათ, წინ გადადგმული ნაბიჯი არის. ახლა წარმოიდგინეთ, ვახსენეთ, რომ დღეში ქალაქს ემსახურება დაახლოებით 450 სამაშველო ტაქსი ქალაქის ასე ვთქვათ, ემსახურება. ამას ემატება ეს სოფლის შემომავალი დაახლოებით 400-500, არ უნდა შემეშავოს, მაგრამ რაღაც ამ რაოდენობის, ანუ ერთი ამდენი კიდევ ნაკადი, რომელიც ჭავჭავაძის ქუჩას, ქალაქის ცენტრალურ არტერიაზე გაიარეს. არის გავრცელებული ესეთი აზრი, რომ ეს მარშრუტები, როდესაც გადავას ბაგრატიონის ქუჩაზე, ეს არ მივა არც საკურნეო ბაზართან, არც ასე შემდეგ, მარტო იმოძრავებს ბაგრატიონის ქუჩაზე და მე მგონი ალბათ უნდა რა აუხსნათ მოსახლეობას, ეს ესე არ არის და რეალურად ყველგან სწორად შენიშნა, ეს მნიშვნელოვანი არის. აქ უბრალოდ მარშრუტი იცვლება, თორე ა ბაგრატიონზე გადამისამართების შემთხვევაში ამ ასე თქვა სამშობლო ტაქსების შემომავალ სოფლის მარშრუტების უფრო გასაგებია რო თქვა საბოლოო გაჩერების წერტილი ისევე ის ავტოსადგური თუ ბაზრის ტერიტორია იქნება სადაც მან ჩერდებოდნენ უბრალოდ ქალაქში გავლის მარშრუტი შეიცვლება ეს არის ჭავჭავაძის მაგივრად გავლის ბაგრატიონის ქუჩაზე სადაც არა მოძრაობა ჯერჯერობით შეზღუდა ანუ იმ ადამიანს ვისაც თავით ნაწარმი მოქონდა თქვა საკონტროლო ბაზაში გასაყიდა თუ ავტოსადგურში ქონდა საქმე მათთვის რეალურად არაფერი არ შეიცვლება ماشي გავაგზავნოთ მაშინ კლავის შესახებ საუბარი შემდეგი თემა არის ავტომობილების გამოყენების ძრო მოდით აუხსნათ ჩვენს მაყურებელს მაჩვენებლების მიხედვით როდის არის ყველაზე გადატვირთული მოძრაობა ჩვენს ქალაქში? პრინციპში აქ ახალი ასე ვთქვათ ის რაც არ არის, ხო, ეს არის პიკის საათები, ანუ 8-დან 9 საათამდე, ალბათ 10 საათამდე უფრო, ეს არის სამსახურის და სასწავლებლებში დაწყების დრო, შემდეგ შესვენების დრო და ასე ვთქვათ უკვე საღამოს დასრულების 18-დან 22 საათამდე პერიოდი. ხო, ამას დიდი ანალიზი არ ჭირდებოდა, ეს შეულებრივად ახვიდა ყველა შეადგენების დროს და გადაადგილება გენდერულ ჭრილში ესეც საინტერესოა. აი ეს არის ძალიან საინტერესო მაჩვენებელი, განსაკუთრებით რას გულისხმობს და რას ითვალისწინებს ეს მაჩვენებელი. აქ ხო, აი დაყოფილი არის გადაადგილების ფორმების მიხედვით და პლუს როგორ მამაკაცები და ქალბატონების ასე ვთქვათ პროცენტული მაჩვენებელი. აი როდესაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაზე ფეხით გადაადგილების ინფრასტრუქტურის მოწყობაზე საუბრობ, ძალიან მნიშვნელოვანი არის, სწორედ აი ქალბატონების შემთხვევაში თუ დააკვირდებით, საზოგადოებრივი ტრანსპორტით 10%-ით უფრო მეტი მოძრაობა. სარგებლობენ უფრო მეტად ქალბატონები, ასევე ფეხით გადაადგილების შემთხვევაშიც ეს არის ქალბატონები. და მამაკაცები ჭარბობენ კერძო ავტომობილით გადაადგილების შემთხვევაში. ეს ტაქსითაც, როგორც აღმოჩნდა, ქალბატონები სარგებლობენ, ვიდრე მამაკაცები. ამიტომ აი საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება არ არის მხოლოდ საცობებისგან განტვირთვა, აი ეს სოციალური სამართლიანობის პრინციპია. რა მნიშვნელობა აქვს, ანუ კვლევაში ალბათ საინტერესოა რა მნიშვნელობა აქვს მამაკაცისა და ქალის დაყოფას კვლევის დროს, ალბათ რაღაც აქვს კვლევის. ამ შემთხვევაში უკეთესი მოჩვენებელი, უკეთესი მდგომარეობა აღმოჩნდათ ქალბატონებს და კარგი იქნება სულ მამაკაცებს მათ მიბაძოს. მამაკაცებმა კარგი იქნება. ამიტომ ანუ აქ კვლევის ანუ გენდერული ასე ვთქვათ დაყოფის თავარი მიზანი ეს არის ჩვენ დავინახოთ
ანუ მამაკაცებს მიუწვდებათ უფრო მეტად დასაქმების ადგილებზე, ასე ვთქვათ, ხელი და მათ აქვთ საშუალება კერძო ტრანსპორტ, კერძო ავტომობილით ისარგებლონ. იმ ადამიანებს, ვისაც ამის საშუალება არ აქვს, გარკვეულწილად იჩაგრებიან, იმიტომ რომ მათ უწევთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილება, რომელიც შედარებით არაკომფორტულია, ან ფეხით გადაადგილება და ეს ინფრასტრუქტურას ნაკლებად არის, ასე ვთქვათ, გავითარებული. ამიტომ კონცეფციის მთავარი მიზანი არის სწორედ ის ჯგუფები, რომლებსაც აქ არ არის მარტო ქალბატონებს საუბარი, აქ არის მოსახლეობის ნაკლებად შეძლებულ ფენას საუბარი, რომელსაც არ ყოფს კერძო ავტომობილი, ბავშვებზე, ხანდაზმულ ადამიანებზე, რომლებიც ფეხით და საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილდებიან. აი სოციალური სამართლიანობის პრინციპი მოითხოვს, რომ განოვითაროთ ტრანსპორტის ის სახეობა და გადაადგილების, რომელიც საზოგადოების უფრო ფართო ჯგუფს ემსახურება. რათა ეს, როდესაც ისიგივე ეს პროგოტას ყოფილი მერის სიტყვა რომ გამოიყენოთ, ეს ლაშა ხავნა და ალბათ ალბათ ყველაზე მტკივნეულ თემაზე ამ საკითხში, ეს არის საფასო პოლიტიკა პარკირების მხრივ. როგორც ჩვენ ახლა მაჩვენებელში გვაქვს, ან ბერლინში საათობრივად არის 2 ევრო, მიუნხენში არის 3 ევრო, ამსტერდამში 6 ევრო, ვენაში 2 ევრო, ბარსელონაში 4 ევრო. და საქართველოში რა ხდება, როგორ უნდა მოხდეს ამის კარგად შეფუთვა, ის რომ მოსახლეობას არ გაუჭირდეს, ახლა ჩვენ ისეთი ქალაქები ჩამოთვალეთ, სადაც თქვა მაცხოვრებლის საშუალო შემოსავალი დაახლოებით 1500 ევროა. აი საშუალო შემოსავალი 2000 და 1500-დან ზემოთ. ამის მთავარი პრინციპი ეს ხრილი რატომაც არის ნაჩვენები არის ის, რომ ჩვენ გავანელოთ ეს ევროპის კარგი, ასე თქვა, წარმატებული ქალაქების მაგალითები და პარკირების საათობრივი საფასური, ასე თქვა, შეუსაბამეთ საშუალო შემოსავალს. და შემდეგ ეს პროცენტული, ასე ვთქვათ, გარკვეული კორელაცია გამოიყენეთ ბათუმის შემთხვევაში. ბათუმში გავსაზრდოთ, არის საშუალო შემოსავალი. ეს საინტერესოა, რა შეიძლება იყოს ოპტიმალური ვარიანტი, იმიტომ რომ ყოველთვის არის ეს საყვედური ხელისუფლების მიმართ, მერიის მიმართ, რომ ყოველსა ძვირი, პლუს ამას იხთიან მოსახლეობა, ვისაც ავტომობილი ყავს, ყოველთვიურ გადასახადს იხთიან, ყოველწლიურ გადასახადს, პლუს ეგრეთ წოდებული სტაიაშიკები, რომელსაც ჩვენ უხდით თანხას იმისთვის, რომ მოკლედ სამი გადასახადია რეალურად, რომ შევხედოთ და როგორ უნდა იყოს. და დაემატო საათობრივი, მე როგორც მივხვდი. დიახ, აი გეტყვით, რეალურად ეხლა არის აი ბათუმში რომ პარკირება არის უფასო და რატო ამ უფრო უფასო არის წლიური გადასახადი, რომელიც ფორსტები 43 არის, 60 არის. დღიურ ან ყოველდღიურ მაჩვენებელზე თუ გადავიყვანთ, ეს არის დაახლოებით 10-15 თეთრი, 15 თეთრ შეგეძლოთ 24 საათით ყველგან გააჩეროთ მანქანა. ჩვენი მიდგომა არის ზოგადად პარკირება არის, ასე ვთქვათ, პრემიუმ ხარისხის მომსახურება და თუ გინდათ პარკირებით ისარგებლოთ, უნდა გადაიხადოთ ამის რეალური საფასური. ბათუმის შემთხვევაში ჩვენ აი ანალიზის შედეგად განსაზღვრეთ, რომ ქალაქი უნდა იყოს სამ ზონად, დასავლეთ ყველაზე უფრო ძვირადღირებულ ზონაში, გადასახადი უნდა იწყებოდეს პირველი საათი უნდა ყიდეს დაახლოებით ლარნახევარი და ყოველ მომდენო საათში ეს გადასახადი უნდა იზრდებოდეს, რათა ადამიანს ნაკლები სტიმული ჰქონდეს დიდი დროით დატოვოს ავტომობილი ქალაქის ცენტრალურ ნაწილებში. ხო, სტაიანშიკების პრობლემა რა გამოჩნდეს, ეს ხო საერთოდ სხვა მოვლენა არის და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად სამარცხინო არის, როდესაც ეს ეგრეთ წოდებული სტაიანშიკების პრობლემა ქალაქში არსებობს და მაგრამ ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია ჩვენი ინფრასტრუქტურის ინფრასტრუქტურის ბათუმში. ყველგან ეს ადამიანები, მე რა თქმა უნდა მათ წინააღმდეგ არა ვარ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ალბათ უგიდურეს გაჭირებას შეერენ, იმიტომ აკეთებენ ამ ყველაფერს, მაგრამ ნუ ესეთი ესეც არის შემადგენელი ნაწილი იმის პრობლემაზე. გადავიდეთ შემდეგ თემაზე, ეს არის უკვე ავტობუსის ჩქაროსნული ხაზები, როგორც მივხვდით, მათთვის ავტობუსებისთვის უნდა იყოს სპეციალური სავალი ნაწილი. და საინტერესო, როგორ უნდა მოხდეს, ისედაც პატარა ქუჩებზე მსგავსი ცალკე ხაზის გაკეთება ავტობუსის. კი, აი გეტყვით უბრალოდ, რომ დავამატო არასწორი წარმოდგენა რომ არ შეექმნათ მაყურებელს. პარკირების შემთხვევაში გარდა საათობრივისა, ჩვენ ვამბობთ, რომ უნდა დარჩეს მაცხოვრებლის აი წლიური ნებართვა, რომელიც 40-დან 60 ლარი შეიძლება არ დღეს უფრო უნდა გაიზარდოს. თუმცა ბათუმის მოსახლე, რომელიც რაღაც ცხოვრობს, რომელიღაც ასე ვთქვათ, ძველ ბათუმში, ძველი ბათუმის ასე ვთქვათ პერიმერზე მანქანის პარკირების შემთხვევაში, მისთვის უნდა მოქმედებდეს არასაათობრივი, არამედ ეს წლიური ნებართვა. და ეს იქნება მხოლოდ მათთვის გასაჩერებელი ადგილი თუ სხვა მაგალითად? არა, ეს იქნება ჩვეულებრივად პარკირების სივრცე, ასე ვთქვათ, სადაც ნებისმიერი მოსახლე გააჩერებს. ხო, არა მაცხოვრებელი, ან თუ სხვა ზონიდან შემოვიდა, ვთქვათ, ძველი ბათუმის ზონაში ადამიანი პარკირებისათვის, ის უკვე გადაიხდის საათობრივად. გასაგები. აი ხე გადავიდეთ ავტობუსში. რა შეიძლება ხო ავტობუსის ჩქაროსნულ ხაზებს. გამოკითხვაშიც ახსენეს, რომ იქნებოდა ძალიან კარგი, თუ ავტობუსებისთვის იქნება სპეციალური სავალი ნაწილი და არ იქნება, ვთქვათ, საერთო სხვა ტრანსპორტთან ერთად. ხო, აი ავტობუსების ჩქაროსნული ხაზები რა ძირე განმარტება მინდა. საერთოდ წამოვიდა იქიდან იმ ქალაქებს, ვისაც რომელსაც არ ქონდათ ფინანსური რესურსები, რომ განევითარებინათ მეტრო. მიწისქვეშა.
ყველაზე უფრო ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი ფინანსურად მეტრო ავტობუსებსაც უწოდებენ ხშირად, იმიტომ რომ პრინციპი არის იგივე დაახლოებით. ეს არის ჯავჯავაძის. ეს არის ავტობუსი, რომელიც დაახლოებით მეტროს ლიანდაგივით მოძრაობს თავისთვის გამოყოფილ ხაზზე. ავტობუსის ცალკე ხაზებისათვის ჩვენ ორი ასე ვთქვათ საქალაქო დერეფანის მოდელირება მოახდინეთ. ეს არის ბარათაშვილი გორგილაძის ქუჩა და ეს არის ჭავჭავაძე აბუსერიძე აღმშენებელი. Плюс ამას ამ ავტობუსის ცალკე ხაზებს სხვა აერთმანეთთან აერთებს, ასე ვთქვათ, აი დასაწყისში ვახსენებ, გზავთა გადასასხმელი ტერმინალები, სადაც თავს მოიყრის ყველა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მარშრუტი. ანუ ეს იქნება ერთიანი ინტეგრირებული, ასე ვთქვათ, სქემა დასაწყისში და საბოლოოდაც, სადაც ადამიანს შეუძლია ნებისმიერ მარშრუტზე გადაჭდა შეუფერხებლად დროის დანაკარგების გარეშე. რაც შეეხება სავალეგზის, ასე ვთქვათ, საკმარისობას ავტობუსის ცალკე ხაზისათვის. აი ჩვენ ვიდეო სიმულაციაც გვაქვს მომზადებული ამ ავტობუსის ცალკე ხაზებისათვის. დიახ, ჩვენ თავაზობთ ქალაქს, რო ვთქვათ, ჭავჭავაძის ქუჩა, სადაც არის სამი სავალი ზოლი ერთი მიმართულებით, იქიდან ერთი ზოლი დაეთმოს ავტობუსს. ასე იყო პარკირების შემთხვევაში, ის ერთი ზოლი მაინც გაუკვებული იყო. ქუჩაზე რამდენად შესაძლებელია მსგავსი ტიპის მოძრაობის გაკეთება, როდესაც ორმხრივი მოძრაობა და რეალურად ერთი ზოლია, თითო ზოლში, ანუ თითო ზოლია. ერთად რომ როგორ შეიძლება მოხდეს ეს გორგილაძის ქუჩაზე ასეთ სტილზე გადასვლა, როდესაც იქაც აი ძალიან მარტივია. ხო, მოხდება ტროტუარების რაღაც შემცირება. ჩვენი ასე ვთქვათ რეკომენდაცია არის თვალისწინებს ტროტუარების შევიწროებას. რეალურად გორგილაძის ქუჩაზე პარკირების გამო ის ერთი ზოლი მაინც გაუქმებულია. ანუ ავტომობილო ნაკადისათვის ის არ გამოიყენება. აქ პრინციპი არის ის, რომ იქ გაუქმდეს პარკირება და ის ზოლი დაეთმოს ავტობუსებს სწრაფი მიმოსვლისათვის. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება გამოიწვიოს თავდაპირველ ეტაპზე უფრო მეტად საცობების შექმნა გორგილაძის ქუჩაზე. მაგრამ პრინციპიც ასე ვთქვათ, სწორედ ის არის, როდესაც ადამიანები დაინახავენ, რომ არსებობს ალტერნატივა. თქვათ, კერძო ავტომობილით მას უხდება საცობში დგომა, მაგრამ ავტობუსით იმზაროს კომფორტული, რომელიც უფრო სწრაფად და უფრო ნაკლები ფინანსური დანახარჯით მიიღოს დანიშნულების ადგილზე, ნელ-ნელა აუცილებლად ხდება. ანუ შეიძლება ერთი პერიოდი მიიღოთ ძალიან შედეგი, სანამ ხალხი მიეჩვევა, მაგრამ როდესაც ხალხი მიეჩვევა, უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქალაქი ამოისუნთქებს ამის შემდეგ და ეს ტკივნეული პროცესი შეიძლება. ეს ამ რეკომენდაციების ძალიან დიდი ნაწილი არის ძალიან ტკივნეული, მარშრუტების ასე ვთქვათ, შემცირება, პარკირების საათობრივი პოლიტიკის შემოღება, სწრაფი ავტობუსის ხაზების მოწყობა, თუმცა ეს როგორც ქირურგიული ჩარევის შემთხვევაში აუცილებელია. როგორც ვიცით, გადმოდის ველობილიკი ტროტუარიდან უკვე ქუჩის ანუ ქუჩაზე, სავალნაწილზე, საინტერესო რამდენად. ეგრეთ წოდებული თანაზი არის სივრცეები, რომ აგვეშნათ რას ისწავლეთ და რამდენად უსაფრთხო იქნება რა თქმა უნდა. ზი არის სივრცეები არის ანუ ქალაქის იმ ნაწილში გამოიყენება, სადაც ავტომობილის გადაადგილების სიჩქარე არის შეზღუდული, ესე ვთქვათ 40-30. ამ შემთხვევაში აი საერთაშორისო სტანდარტებს მიყვევით ჩვენ. ერთი უფრო ცნარი წარმოდგენა არის, რომ ველობილიკი აუცილებლად უნდა იყოს განცალკევებულად ტროტუარზე, თუმცა აი ევროპის ძალიან ბევრ ქალაქში რეალურად ველობილიკი არის სავალ ნაწილზე, უბრალოდ უკიდურეს ასე ვთქვათ სავალ ნაწილზე. იქ სადაც მანქანის გადაადგილების სიჩქარე არის მაღალი, არაჭარბებს 50 კმ, საერთაშორისო სტანდარტებით სავსებით მისაღებია და დასაშვებია ველობილიკი არსებობდეს სავალ ნაწილზე, უბრალოდ იყოს მარკირებით გამოყოფილი. აი ქუჩის რა, ანუ ქალაქის ამონაკვეთზე შეიძლება მსგავსი ტიპის ველობილიკების გაკეთება, ეს ის სავალ ნაწილზე. ეს არის ხალხი, როგორი იქნება ეს არის სივრცე. ხო, ეს არის ჩვენ ეს ასე ვთქვათ არ მომზადებულა ეს სურათები ჩვენი პროექტის ფარგლებში, ეს დავით ზოიძის მომზადებული არის, უბრალოდ ჩვენ ვისარგებლეთ მეტი ასე ვთქვათ ხილვადობა რო თვალსაჩინოებისათვის. აი როგორც ხედავთ, ეს არის გამსახურდია ეს ქუჩა. ეს ქუჩა, კი. სადაც შეიძლება სავალდაა, ეს არის უკვე ძველი ბათუმის ნაწილი. ძველი ბათუმის ნაწილშიც უბრალოდ მარკირება უნდა მოხდეს ფილაქნებზე, რომ ამ სავალ ნაწილზე გამოყოფაც არ არის აუცილებელი, უბრალოდ მარკირება, რომ აქ ველოსიპედისტიც გადაადგილდება, რომ ხშირა შემთხვევა, როდესაც შენს წინ მიდის ველოსიპედი. მაგრამ როდესაც იქნება საპარკინგე, ანუ აქ უკვე საპარკინგე გაუქმდება, მე როგორც ვფიქრობ, იმიტომ რომ თუ აქ პარკინგის ადგილი იქნება, ეხა არის რეალურად აქ პარკინგის ადგილი. ხო, მაშინ აღარ დარჩება. არა, მარტივად ვიტყვით, ანუ არ არის მასე გართულებული, იქ შეიძლება ერთხარ ის დარჩეს პარკირების ასე. აი მაგალითად ამ ქუჩაზე ეხა ჩვენ ასეც უყურებთ, ეს არის მევედაბაშის ქუჩა, აქ ერთხარ ის არის პარკირების მხარეს, ანუ რეალურად მაშინ აქ ერთხარ ის უნდა იყოს სავალი ნაწილის და პლუს ველოსიპედის. სავალი ნაწილის და ველოსიპედის, ან თანაზე არის სივრცე ნიშნავს გულისხმობს სწორედ იმას, რომ ის სავალი ნაწილი არ არის ავტომობილისტვის მხოლოდ,
ჩვეულებრივ ტელესტატისტი გადაადგილდება. ანუ თამამარი უფლებიანი უკვე იქნება, ბერისტო მას სიგნალით ასე ვთქვათ, საინტერესო პანდემი იქნება, არც ამერათ უსაფრთხო იქნება ეს ყველაფერი, არც ეხეთ თქვენ უკვე თიცით ამ საკითხთან მიმართებაში ალბათ უფრო კომენტარი მზადებით. ანუ ჩემი აზრით ცოტა უსაფრთხო არ ამგონია იყოს, მაგრამ ალბათ მივეჩვევით იმას, რომ ნელა უნდა ვიარო. საუბრის ბოლოს ველოსისტემის განახლებულ კონცეფციაზეც, რომ ვისაუბროთ, რა შეიცვლება და სად დაემატება ველოსიპედისთვის სავალი ნაწილი. პრინციპში ჩვენი კონცეფციით სავალი ნაწილი ემატება მთელი ქალაქის მასშტაბით, ხდება 4 კატეგორიათ, ასე ვთქვათ, ველობილიკების დაყოფა, ისე როგორც საავტომობილო გზების შემთხვევაში არის ეს მიღებული და ემატება სარეკრეაციო ხაზები, ისეთი როგორც არის ვთქვათ ბულვარის ტერიტორიაზე. დაახლოებით თუ არსად აქ საუბარი არის 150 კილომეტრზე დამატებით ველობილიკების განვითარებაზე და პლუს ამ ტერმინალების დამატებაზე ქალაქის მთელი მასშტაბით. პრინციპი არის ეს, რომ დღეს რატო არ გამოიყენება ველოსიპედი როგორც გადაადგილების საშუალება. ეს ველობილიკები არის, ხო, ფრაგმენტული რეალურად, ანუ სადღაც წდება, სადღაც იწება, გზაჯვარედინებზე არ არის მარკირება, რომ ველოსიპედის საკ პრიორიტეტი თქვა. ამიტომ აუცილებელი არის ძლიანი ამ ქსელის ინტეგრირება და საერთუნებული ვარ ბევრ ადამიანს გაუხარდება ამ ყველაფერს მოსმენა, მაგრამ დაახლოებითი ვადები თუ არის ცნობილი, როდის მოხერხდება? ერთნაირად ფიქრობ, როდის მოხერხდება? მე გეტყვით, ხო, ზოგადად ფლიანტ კონცეფცია გაწერილი არის 2030 წლამდე, მაგრამ ჩვენი პროექტის თავარი როდის იქნება? ის თავარი, რაც ქალაქს განტვირთავს. გეტყვით, ხო, ჩვენ ასე ვთქვათ, მერიასთან გვაქვს ასეთ შეთანხმება, ჯერ კიდევ მას შედესაც პროექტი იწყებოდა. ჩვენ ახლა დავასრულეთ დაგეგმითი ნაწილი და ახლა უნდა დავიწყოთ უკვე პილოტირება ჩვენი რეკომენდაციების. პარკირება, სწრაფი ავტობუსის ხაზები, ველობილიკების დამატება. აი ახლა ჩვენ პრინციპში უკვე მუშაობთ მერიასთან ერთად, რომ გვინდა შევარჩიოთ ქალაქში გარკვეული არეალი, სადაც პარკირების ახალი პოლიტიკის ტესტირებას მოვახდენთ და მოსახლეობას დავარწმუნოთ, რომ ეს მოქმედებს და შეიძლება მისი გამოცხობა ქალაქის ძველ ტერიტორიაზე. ძალიან გვინდა ჭავჭავაძე აბუსერიძე აღმაშენებელის ქუჩაზე სწრაფი ავტობუსის ხაზები მომავალ 2018 წელს უკვე დავიწყოთ დანერგვა ამ ყველაფრის და პლუს დავიწყოთ ველობილიკების დამატება იქ, სადაც პირველი შეიძლება საჭიროა. შე ჩვენ ახლა რაც განვიხილეთ ეს კვლევა, საინტერესოა მერია თუ არის უკვე თანახმა ამ პროექტის ბოლომდე განვითარებისთვის, ანუ თუ გაქვთ უკვე თანხმობა იმისთვის, რომ დავიწყოთ ეს ასე. პრინციპში შედათ ვიმეორებ ხოლმე, რომ ეს არის მერის დაკვეთა. ანუ გაარის ხარჯის პროგრამა ამ შემთხვევაში აკეთებს. მაგრამ თქვენ რასაც გააკეთებთ, ანუ ამ ყველაფერზე მერია თანახმა თუ განხილვა უნდა მოხდეს და შემდეგ კი? ჩვენ ახლა ვართ იმ ეტაპზე, რომ ახლა ვიხილავთ სტრატეგიას თუ რომელი ასე ვთქვათ რეკომენდაციები ავიღოთ პილოტირებისათვის, რათა 2018 წელს უკვე დავიწყოთ. ანუ პილოტირების შემდეგ მოხდება გადაწყვეტილება, იქ დარჩება თუ არ დარჩება. კი, განევრცობა თუ არ განევრცობა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა ნაკაშიძე, პროექტის მწვანე ქალაქები ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი და ამომწყრობად ისაუბრა თემაზე, როგორ შეიძლება ქალაქი გახდეს უფრო თავისუფალი და უფრო კომფორტული. ძალიან მინდა დესმე ვერისო ამ ქალაქში იმას, რომ ზაფხულის პერიოდის დადგომა არ ძაგდეს, იმიტომ რომ ქალაქში გადაადგილება არის შეუძლებელი. ეს ამ ბოლო პერიოდში უკვე ზამთარშიც პრობლემატური გახდა, მაგრამ ქალაქში გადაადგილება ფეხითაც უკვე.